Стратегия აღმაშენებელმა ოფიციალური კამპანია დაიწყო პარტიის ლიდერის გიორგი ვაშაძის განცხადებით. Არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ქვეყანას ეყოლება პრემიერ-მინისტრი, რომელიც არა კაბინეტსა და კომფორტში, არამედ მუდმივად იქ იქნება, სადაც ყველაზე მეტად უჭირს ხალხს. Მისივე განცხადებით, სტრატეგია აღმაშენებელი არის ცოდნისა და გამოცდილების საფუძველზე შექმნილი გეგმა. Ამიტომ მის გუნდს აქვს ამბიცია, რომ საქართველო აქციოს რეგიონის ლიდერ სახელმწიფოდ. Საარჩევნო კამპანიის ოფიციალურად გახსნის ღონისძიებაზე მან მოქალაქეებს პარტიის მთავარი მიზნები გააცნო. Ჩემი არჩევის შემთხვევაში ქვეყანას ეყოლება პრემიერ-მინისტრი, რომელიც მუდმივად ხალხთან არის, არა კაბინეტში, არა კომფორტში, არამედ იქ, სადაც ყველაზე მეტად უჭირს ხალხს. 4 წელიწადში შეიქმნება 300,000-მდე სამუშაო ადგილი ყველა საბანკო სესხზე, პროცენტის განახევრება. საქართველოში ბიზნესი მიიღებს დაბალ პროცენტიან სესხს ყველა პენსიონერს. 2020 წლის დეკემბერში უსამართლოდ მაღალი 26-დან 40%-მდე სესხის პროცენტი ჩამოეწერება სრულად. 2021 წლიდან საქართველოში წამლები გაიაფდება მინიმუმ 30%-ით. ყველა ბიზნეს, რომლის ბრუნვაც არ არის 1 მილიონ ლარზე, არის 1 მილიონ ლარზე ნაკლები, გავათავისუფლებ დამატებითი ღირებულების გადასახადისგან.